კეთილმა ფერიებმა ის წინასწარმეტყველეს ჩოგანი იცვლებაო და ხო ისა ოცრებავ, მართალია. ჩვენ ვიცვლებით უკეთესობისკენ. დღეს დაგვემატა ახალი პროგრამა, რომელიც კომპანიამ შეიმუშავა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ყოველდღიურად ცხოვრობენ ჩოგანის პროდუქტებით და ყოველდღიურად იზიარებენ ჩოგანის ღირებულებებს. ძირითადად კომპანიები შეიმუშავებენ სტრატეგიებს, რათა მოიზიდონ ახალი მომხმარებელი. ჩვენმა კომპანიამ ამ შემთხვევაშიც გააკეთა განსხვავება, ამ შემთხვევაშიც დაგვანახა თუ რაოდენ ზრუნავს თავის თანამშრომელზე და გადაწყვიტა ის ერთგული თანამშრომლები, რომლებიც ყოველთვიურად და ყოველდღიურად მოიხმარენ მის პროდუქტებს, უფრო მეტად დააფასოს, შესთავაზოს მათ აღიარება, სიახლეები, საჩუქრები და ლიდერობის მაღალ დონეზე გადაყვანა. ვინც წასვლა გადაწყვიტა გზამშვიდობისა, მაგრამ ვინც დარჩით, მოემზადეთ სიახლეებისთვის, მეტად განვითარებისთვის და მეტად აღიარებისთვის. ჩვენ არ ვაგორებთ ხმებს, ჩვენ ვქმნით რეალობას.